მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრობო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ მიყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო მთელ კვირაზე, მთელი კვირის პროგნოზზე, ტაროს გაშლა მთელ კვირაზე, აი ასე. განვიხილავთ ჯანმრთელობას, სიყვარულს, სახლი, ოჯახი, კარიერა და ფინანსები. Და საერთოდ თქვენი ჩანაფიქრი. Când ჩანა ფიქრი ესეც მივუმატოთ. Კვირის ჩანაფიქრი, კვირის, მთელი კვირის ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი, აი ესე. Ეს იქნება 26. ესე იგი, ჯანმრთელობა, სიყვარული სფერო, სახლი, ოჯახი, კარიერა. Ფინანსები და კვირის ჩანაფიქრი, მთელი კვირის ჩანაფიქრი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთან მიმართებაში ახდეს. Ესე იგი, მიმდინარეობს ტაროს გაშლა. ტაროს გაშლა მთელ კვირაზე. Პირველი თემა ჯანმრთელობა. ხუთი არკანი დაიდება და განვიხილავთ სხვადასხვა სფეროში როგორ ხედავს მთელ კვირას ტარო. ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. მეორე სიყვარული. Სიყვარული, შემდეგ სახლი, ოჯახი. Სახლი, ოჯახი, მოდით ჯერ ესენი განვიხილოთ, იმიტომ რომ არ მეტება აქ. ესე იგი, დაგვრჩება მერე კარიერა, ფინანსები და კვირის ჩანაფიქრი. Ეხლა კი ვისაუბრებ ჯანმრთელობაზე, სიყვარულზე და სახლზე და ოჯახზე. დავიწყოთ. ჯანმრთელობა. კვირის ინფორმაცია ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ნახოთ, აბა, ჩემოკარგებო. ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა ამოვიდა ჯანმრთელობის საკითხებში. ოღონდ ამისათვის აქტივობა, ნახეთ. აქტივობა, თქვენ უნდა იაქტიუროთ, უნდა მიაქციოთ თავს ყურადღება. Უყურადღებოთ, არ უნდა დატოვოთ ეს თქვენი პრობლემები, რაც გაქვთ. ამისათვის ჩანს ნახეთ ალქიმია, მკურნალობა, ну რაღაც ისეთი მკურნალობა დაგჭირდებათ, რომელიც გამოიღებს საუკეთესო შედეგს. Ამის მერე იქნება მოლოდინის რეჟიმი, კი ბატონო, ეს უკვე ბუნებრივია, როდის გამოიღებს ეს მკურნალობა თავის შედეგს, მოლოდინის რეჟიმში ხართ და ღვთისმადლი ჩანს, ღვთისშეწევნა. Სამყაროს დახმარება და უზარმაზარი კმაყოფილება. Ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Აი ესე. Შემდეგ. Სიყვარული. Კვირის პროგნოზი სიყვარულთან დაკავშირებით. Სიყვარულთან დაკავშირებით. Სიყვარულთან დაკავშირებით შემოკარგო რაღაცას. Ძალიან ნერვიულობთ, აი თითქოს სტრესი გაქვთ მიღებული, თითქოს წარსულზე ვსაუბრობთ, თითქოს წავიდა თქვენგან პარტნიორი. Და ეს ნახეთ სამართლიანობის არკანი ამოვიდა, სამყარო ესე ჩათვალა საჭიროდ, რაც მოხდა თქვენს პირად ურთიერთობაში. Და ნუ რა გითხრათ ახლა, თქვენ ახლა იმყოფებით მარტო, აი ესე. Ცხრიანის მონეტები ამოვიდა სამწუხაროდ, თქვენი განცდების ფონი ჩანს, აი აქ ნახეთ. Როგორ მოიქცეთ რომ არიცით გახვიდეთ თუ დარჩეთ და აი ესეთი სიტუაცია მოკლედ ათიანის ხმლები განცდები ჩანს თქვენი ემოციები ჩანს თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით მიმდინარე კვირას და ესე იგი როგორ განვითარდება ახლა ეს მოვლენები მომავალში ამაზე უფრო პერსონალურად
გავისაუბროთ, ვისაც ახლა ეს გეცნობათ ახლა ეს სიტუაცია, ახლა ნელი აწმყო სიტუაცია. Უგაცრავად ვიღაც მერე გავს. Აა, სხვა მერე. Შემდეგ სახლი, ოჯახი. Სახლი და ოჯახი. Როგორ ჩანს სახლი და ოჯახი? Ნახოთ, სახლი და ოჯახი ჩანს ასეთნაირად. Თქვენ ხართ ძლიერი ოჯახში, თქვენ ხართ წამყვანი ფიგურა ოჯახში, ჩემოკარგებო, ნახეთ. Რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, მიაღწევთ ამ ყველაფერს, უნდა ცოტა გვიან მიაღწევთ. Თითქოს რაღაცა არასწორი ნაბიჯების შედეგია ის, რომ აი თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი მიზანი არ ხდება იმ პერიოდში, როგორც თქვენ გინდოდათ, რომ მომხდარიყო. Და ეს გამოიწვია თქვენმა არასწორმა ნაბიჯებმა, შეიძლება ნაჩქარევმა ნაბიჯებმა, ესეც შეიძლება. Აქ ჩანხართ, აი ესე, როგორც იმპერატორი, როგორც კვერთხების მეფე და აგრეთვე საერთოდ ზოგადად, როგორც ხედავ, ემოციური ადამიანი ჩანხართ. Და დგეხართ კიდევ ორი არჩევანის წინაშე, ნახეთ. Წინ გადადგათ ნაბიჯი, თუ თავი შეიკავოთ რაღაცა, თითქოს წარსული გაფერხებთ, რაღაცა წარსული გეფიქრებათ. აი ეს წარსული ცოტა არ იყოს სუსტია, იცით, სუსტი. Ვეღარ შეიძლება ვიღაცა პიროვნება გაკავებდეთ, შეიძლება ავად იყოს ვიღაც ოჯახის წევრი, აი რაღაც ეს გაფიქრებდეთ. Თქვენ ნაბიჯის გადადგმა გინდათ მომავლისკენ, რომელზედაც აი ხელის გულზე გაქვთ ისეთი გეგმები, მიზნები, თქვენი ჩანაფიქრები, ეს ყველაფერი გინდათ მომავალში გაქვთ, მაგრამ ამ ეტაპზე ვერ ახერხებთ ნაბიჯის გადადგმას, გესმით, იმიტომ რომ ეს წარსული გაკავებთ, რაღაცა საკითხები. აი ესეთი იყო, ესე იგი, ჯანმრთელობა, სიყვარული და სახლი და ოჯახი. შემდეგ დაგვრჩა ახლა ჩვენ დაგვრჩა ფინანსები, კარიერა დაგვრჩა, ფინანსები დაგვრჩა და კვირის ჩანაფიქრი. Кариера, финансები და კვირის ჩანაფიქრი. Кариера, финансები და კვირის ჩანაფიქრი. Нахот. Акац ამოვიღებ 5 არკანს, აი ესე დავალაგებ. Zog șuidan vireb, zog sporudan vireb, ragatom gaza ese su boludan vireb, khome prokshirat arvici rato. Shenishnasats meunebian chemi maqurebelebi, rom rato vireb qolotis boludan arvici rato. Ver getqvit itsit. Ara da kargat vchekhav. Amas ara aks nishnoba boludan amovigeb tu shuidan tu dasatsqisidan, magam kargat vchekhav rat tavaria. Da qviris chanafikri. Ai ხლა მოვიღებ აქედან. არ მიზიდავს, აი აქ არა, აი უფრო აქედან. Ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Საით მიუწევს ტაროლოგს გული, საიდან ამოიღოს ტარო. Შემდეგ ნახოთ ახლა კარიერა. კარიერა მიმდინარე კვირის კარიერა როგორ ჩანს? Აქ თქვენ ჩანხართ როგორც საქმიანი ადამიანი, რომელსაც კარგად გამოდის საქმე. Შენივრად კმაყოფილი ხართ, მაგრამ ფრთხილად იყავით, შეიძლება გზაზე იყოს დაბრკოლება, ან ადამიანი, ან სიტუაცია შეიქმნას ისეთი, რომელიც ცოტა არ იყოს რყევებს გამოიწვევს თქვენს კარიერაში. კარიერაში ცოტა არ იყოს შეგაშინებთ, გაგანერვიულებთ. Აგრეთვე ჩანს აქ ემოციური ფონი, რომელიც ამოიწევს ამ კარიერასთან დაკავშირებით ემოციები, მაგრამ ეს ემოციებიც დაგტოვებთ და გადის წარსულში. Და ნახოთ სამშვიდობოს გამოსვლა კარიერასთან დაკავშირებით. კი ბატონო, წარსულში გადადის ეს თქვენი ნერვიულობა და თქვენ დაგჭირდებათ ძალისხმევა, რომ აი ეს რაღაცა პრობლემები პატარ-პატარა, ბევრი, უგონდაც ბევრი, რამდენიმე პრობლემა გადალახოთ. ეს ჩანს კვირის განმავლობაში. ამ პრობლემების დაძლევა ხდება და გამარჯვებული გამოდიხართ. ზემოდან უყურებთ უკვე თქვენს პრობლემებს, რომელსაც ასე ვთქვათ, გაუშვებთ წარსულში და თქვენ გამარჯვებული ჩანხართ. Შემდეგ ფინანსები ნახოთ. ფინანსური მდგომარეობა. მასწური სიტუაცია, მასწური შემოთავაზება გექნებათ ფინანსებთან დაკავშირებით და იყავით ფრთხილად.
ძალიან მაცტური. Შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაც ისეთ სიტუაციაში მოექცეთ, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, არა და ძალიან გინდა, ძალიან ხიბლავთ ეს რაღაცა სიტუაცია. Ჩანხათ აქ ძლიერი პიროვნება, რომელიც აკონტროლებს ყველაფერს და სხვათაშორის გამარჯვებულიც გამოდიხართ აქაც ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. Დასრულდება აი ეს რაღაცა გაუგებრობები, რაც ჰქონდათ წინა კვირაში, წინა დღეებში. Შემდეგ კვირის ჩანაფიქრი ნახოთ. Კვირის ჩანაფიქრი. Სასწაული არკანები ამოდის, მაგრამ აქაც, ნუ ეხლა ხუთი არკანი ამოვიდა, აქედან ოთხი არკანი არის გადასარევი და მეხუთე ეხლა რომ არ ყოფილიყო ასეთი, გამიკვირდებოდა. Იმიტომ რომ როცა დიდი ბედნიერება მოდის, დიდი წარმატება მოდის, დიდი კმაყოფილება, იქ ყოველთვის არის წალქვეშა დინებები, ყოველთვის არიან რაღაცა ეშმაკეულები, ხო? რაღაც ესეთი ნეგატიური ენერგიები. ამიტომ ამისთვის ყოველთვის მზად უნდა იყოთ. პირიქით, როცა ბედნიერი ხართ, აი მაშინ უფრო ფრთხილად უნდა იყოთ. Მაშინ უფრო უნდა ფრთხილად იყოთ, იმიტომ რომ ამ ბედნიერების პარალელურად სადღაც ეშმაკს ძინავს, გესმით? Და უნდა იყოთ ფრთხილად, რომ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება ჭკვიანურად, გონივრულად. Შურიან ადამიანებს რა დაალევთ, ვინც დაინახავს თქვენს ბედნიერებას, უკვე დაიწყებს ამ შურის გამოფრქვევას და ამ მოწამვლას, ასე ვთქვათ, თქვენი გარემოსი და თქვენი ბიოველის და თქვენი ენერგოინფორმაციული ველის მოწამვლას, აი ამ შურით. Და ამიტომ თქვენს ბედნიერებაზე რაც შეიძლება ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ახლობლებში. ბედნიერება მიიღეთ როგორც ღვთის მადლი, ამაზე გესაუბრებით მე ყოველთვის და ამაზე გახსენებთ მე ეხლაც. აქ ჩანხართ, ესე იგი, კვირის ჩანაფიქრი ჩანს, აი ესეთი სიტუაცია. Ოჯახური ბედნიერება ჩანს, აგრეთვე განკურნება ჩანს, აგრეთვე პრობლემების დაძლევა ჩანს და ამ პრობლემების დაძლევასთან ერთად რაღაცა პერსპექტივა არ გამოგჩეთ, ხელიდან არ გაუშვათ პერსპექტივა. აქ ჩანს, ნახეთ, ახალი თითქოს ახალი ძალიან სასიამოვნო ნაცნობობა, ან შეიძლება რაღაც ახალი სიტუაცია შემოდის თქვენ ცხოვრებაში და წალქვეშა დინებების სახით. გაითვალისწინეთ, რომ პარალელურად შეიძლება ეცადოს კონკრეტული პიროვნება ან კონკრეტული რაღაცა სიტუაცია, რომ თქვენ გაგიფუჭოთ აი ეს, ასე ვთქვათ, ძალიან ძალიან კარგი განწყობა. თქვენ ამისთვის უნდა იყოთ მზად და უნდა დახვდეთ, არ უნდა მისცეთ საშუალება და უფლება, რომ ამ სიტუაციამ თქვენ გაგიფუჭოთ აი ეს, ასე ვთქვათ, ძალიან ძალიან კარგი პოზიტიური პალასა. ხო გესმით? ხო, ისე რომ აქედან ჩვენ შეგვიძლია ამოვარჩიოთ რამდენიმე არკანი. Ძალიან ისეთი კარგი არკანები, აი ეს მაგალითად, ესე შეიძლება. აი ეს არის ძალიან კარგი არკანი, ეს არის სიტუაცია, სად არის, აი ეს არის სიტუაცია, როცა სირთულეებს ადამიანი მოუგრიხავს კისერს, გესმით? თქვენ გააკონტროლებთ სიტუაციას და გააკონტროლებთ იმ პიროვნებას, არ გამოგრჩებათ მხედველობიდან და დროულად მიიღებთ ზომებს. აი ეს არის ძალიან კარგი არკანი თქვენთვის. Самомалот. Ай нахет, азет информациები ამოდის. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ. Ეს დასაწყისში დავდოთ, აი ესე. ესე და ესე. დასკრინეთ, შეინახეთ ეს 4 არკანი ერთგვარი პროგრამა შედგა და რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემო და ლაიქეთ, რაც აუცილებელია თქვენი მხრიდან, როცა განსაკუთრებით როცა პროგრამას ღებულობთ. ეს პროგრამა დასკრინეთ და შეინახეთ სადღაც მობილურის კუნძულში, სადღაც რომელიღაცა ფოლდერში. მანამდე კი გადაათვალიერეთ, დააკვირდეთ თითოეულ არკანს, რა ინფორმაცია დებს, როგორ აღიქვამთ თქვენ ამ ინფორმაციას, როგორ აღიქვამთ თითოეულ ინფორმაციას, გადახედეთ, სანამ შეინახავთ. აქ ჩანს ხეთ ფარველი ანგელოზის ფრთებქვევრში იმყოფებით, ეს უფრო ჯანმრთელობას ეხება. ნახეთ, ეს კიდე ფინანსები, ფინანსებს ეხება. აქ ჩანხართ როგორც მონეტების დედოფალი და აქ ჩანხართ როგორც ოჯახის კეთილდღეობა, ოჯახში მშვიდობა და ბედნიერება. აი ეს ყველაფერი თითოეული არკანი, ეს ძალიან კარგად დააკვირდით და შეინახეთ. ნურავის ნუ აჩვენებთ, ნურც ნურავის ნუ ეტყვით, რომ თქვენ გაქვთ აი ეს ერთგვარი კოდი, ერთგვარი პროგრამა ტაროსაგან, იმიტომ რომ ეს არის სამყაროს სამყაროდან მოსული, ხო? თქვენ რო ახლა მე მიყურებთ, ესეც სამყაროდან ხდება ეს ყველაფერი, მითითებები, რომ თქვენ დამზარიყავით და გენახათ აი ეს ვიდეო. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ.
visat smogos urbat personalurat aros cardis gashla, შეგახსენებთ, ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Bedinieri kvira konodet chemu kargebo mteli 7 dghe 2 shabati 3 shabati 4 shabati 5 shabati paraskevi shabati kho mtlianat es dghebi ertmanetze uketesi qopiligos gisurebt jamrtelobas bedinierebas karierashi gamartlebas da tkveni chanafikri asianze aksrulebodet momoval shekhvedramde